ბუკა პეტრიაშვილი ტრადიციულად სოფლიო ამბების საჯესთან. ბუკა, დილომშვიდობის, მოგესალმები. ვიცი, რომ პირველი თემა ცხადია შენი ამ ბლოკში გამოსვლაში არის დავოსი. კი, ნამდვილად, მოგესალმები ბექა, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. მთელი სოფლიოს პოლიტიკური, ბიზნეს და სამოქალაქო საზოგადოების სამყარო არის ყურადღება, მათი ყურადღება არის მიმართული დავოსისკენ. ჩვენ რო წალი მეტი გქონდეს ბაკურიანში, შეიძლებოდა უკვე ალტერნატივა შეთავაზება, ალბათ ესეც გამოსწორდება. არა, მოვიდა. კი, კი, ეს რო დავპატრიჟოთ, მოვა ალბათ ასეთი ტიპის ღონისძიებების მასპინძლობის, მაგრამ დავოსი, როგორც აღნიშნა ანუკამ, 50-ე საიუბილეო წელს აღნიშნავს ამ საიუბილეო ღონისძიებით, სადაც განსაკუთრებული სტუმრები არიან ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი, გერმანიის კანცლერი, საბერძნეთის, იტალიის პრემიერ-მინისტრები, უკრაინის პრეზიდენტი, რომელსაც ექნება სპეციალური გამოსვლა, ცალკე დაუთმეს მას ეს სცენა იმისათვის, რომ მან ისაუბროს უკრაინის თემებზე და პრობლემებზე. მაგრამ გუშინ დაიწყო და უკვე პირველი გამომსვლელები იყვნენ და მათ შორის, რა თქმა უნდა, ყველაზე დიდი ყურადღება და ინტერესი იყო დონალდ ტრამპის გამოსვლის მიმართ. რა თქმა უნდა, რადგან გრეტა ტუნბერგი ახალგაზრდა შვედი გოგონა იქ იყო და არა მხოლოდ ამიტომ ბუნებრივია, მაგრამ კლიმატური ცვლილებები ერთ-ერთ მთავარ აქტუალურ თემად არის დავოსის ამიზე, როგორ შეიძლება უფრო ეკონომიკა გახდეს უფრო ეკო მეგობრული და როგორ გაუმჯობესდეს სამხრივ ბუნების დაცვის პირობები და გარემოს დაცვის პირობები, ამაზე იმსჯელებენ აქტიურად. თუმცა დონალდ ტრამპი თავის პოზიციას და ტრადიციას არ გალატობს, მან თავის გამოსვლაში ნახევრად ხუმრობით კილიკით მოიხსენია და დაამშვიდა აპოკალიფტური სურათის წინასწარ მეტყველები და რა თქმა უნდა ისაუბრა აქტუალურ თემებზე, რომელთა შორის მან წინა პლანზე წამოწია ბუნებრივია სავაჭრო ურთიერთობები. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ მან ხაზგასმით აღნიშნა, რომ ჩინეთთან შესაძლებელი გახდა და ხელი მოეწერა პირველი ფაზის შეთანხმებას, თუმცა ამასთან ერთად მან რა თქმა უნდა ახსენა მექსიკასთან და კანადასთან ხელმოწერილი ახალი USMCA შეთანხმება, სავაჭრო შეთანხმება, რომ ისაუბრა სამხრეთ კორეასთან, იაპონიასთან მიღწეულ შეთანხმებებზე და დავოსის სამიტის დაწყებამდე შედგა საუბარი ძალიან საფუძვლიანი და შედეგიანი საფრანგეთის პრეზიდენტსა და ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტს შორის, რომლის დროსაც ისინი შეთანხმდნენ, რომ 2020 წლის ბოლომდე წარიმართება მოლაპარაკებები. შევახსენებ ჩვენს მაყურებელს, რომ ციფრულ ტექნოლოგიებზე და კომპანიებზე საფრანგეთის პრეზიდენტს ჰქონდა სურვილი დამატებითი გადასახადის შემოღების, გაზდის ამ გადასახადის, რასაც ძალიან ხისტად დაუპირისპირდა დონალდ ტრამპი და ის გამოვიდა პრინციპული პოზიციით, რომ თუ ასეთ რამეს გადაწყვეტილებას მიიღებდა საფრანგეთის პრეზიდენტი, მაშინ ის შემოიღებდა დამატებით ტარიფებს ღვინოზე, ფრანგულ წარმოების ღვინოზე, ყველზე და ასე შემდეგ. შესაბამისად, ესეც კიდევ ერთი კარგი სიახლე იყო ბიზნეს სამყაროსთვის, რომ ტარიფები არ დაწესდება ჯერ ფრანგულ პროდუქციაზე და ეს გადასახადებიც არ გაიზრდება საფრანგეთის მხრიდან და დაიწყება წარიმართება მოლაპარაკებები. ამავე მიმართულებით მან ხაზგასმით აღნიშნა და დიდი მოლოდინი აქვს, რომ დიდი ბრიტანეთის ახალ პრემიერ-მინისტრთან შეძლებს, რომ სუპერმაგარი, ციტირებ მას, სავაჭრო შეთანხმება გააფორმოს ამერიკის შეერთებულ შტატებსა და დიდ ბრიტანეთს შორის და ამ დავოსის ფორუმის ფარგლებში მას ჰქონდა პირველი პირისპირ შეხვედრა ევროკომისიის პრეზიდენტთან, ურსულა ფონ დერ ლაიენთან, რომელმაც გახსნა სხვათა შორის ეს დავოსის ფორუმი, დღეს ექნება მას ძირითადი გამოსვლა და
Am შეხვედრის დროს დონალდ ტრამპმა აღნიშნა, რომ მისთვის ცნობილია, რომ ურსულა ფონ დერ ლაიენი არის ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი მომლაპარაკებელი, რაც მან აღნიშნა, ისევ ციტირებ მას, რომ ეს არ არის კარგი მისთვის და ამერიკის შეერთებული შტატებისთვის, თუმცა იმედი გამოთქვა, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებსა და ევროკავშირს შორის შესაძლებელი გახდება მაინც სავაჭრო შეთანხმების მიღწევა. Თუმცა აქვე დაამატა, რომ თუ ვერ მოხერხდა ამ შეთანხმების მიღწევა, აუცილებლად შემოიღებდა ტარიფებს კონკრეტულად ევროპულ მანქანებთან დაკავშირებით, რაც ნამდვილად არ გაახარებდა გერმანიის კანცლერს და გერმანელ წარმოებლებს, ავტომწარმოებლებს. ანგელა მერკელსა და დონალდ ტრამპ შორის შეხვედრა დაგეგმილი არ არის. დონალდ ტრამპმა უკვე დატოვა დავოსის ფორუმი და თავისი, ასე ვთქვა, დარბაში ესწრებოდა გრეტა ტუნბერგი, როდესაც ის გამოდიოდა სიტყვით, მასზე ზემოქმედება როგორც ჩანს ამ ახალგაზრდა გოგონას დასწრებამ ვერ იმოქმედა, ვერ იქონია და ის თავის ჩვეულ სტილში იყო ამ კლიმატურ ცვლილებებთან. მოსალოდნელიც იყო, რა თქმა უნდა. სხვა თემებიც განეხილება ამას ცოტა მოგვიანებით. არის იქ ტონი ბლერიც არის, რომელიც ალბათ საინტერესო გამოსვლა მოკლედ დარჩენილია დაოს ეკონომიკურ ფორუმზე, გერმანიის ავტომწარმოებლების ახსენებს და თან ილონ მასკმა გერმანიაში უხსნის ტესლას ქარხანას და ეხა იქ ტარიფების დაწესება და კიდე დამატებით ის გადასახადები არ აწყობთ ნამდვილად. ამის გარდა დონალდ ტრამპი კი იყო დავოსში, მაგრამ იქ ამერიკაში კიდე მიდის რაღაც ეს იმპიჩმენტის პროცესი და ფინანსაჩო კამპანია პრინციპში გახსნილია. გახსნილია. იმპიჩმენტის პროცესი საბოლოო ფაზაში გადავიდა. მიდის ისე, როგორც ეს აწყობდათ, როგორც მანამდე აღნიშნეთ, როგორც ეს აწყობდათ რესპუბლიკელებს, რესპუბლიკური უმრავლესობის ლიდერმა მიჩ მაკონელმა ძალიან ხისტად და მკაცრად დააწესა რეგულაციები, ანუ წესები, რომლის მიხედვითაც გამართება მოსმენები. რასაც რა თქმა უნდა აპროტესტებენ დემოკრატები, მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ საკმარისი უმრავლესობა აქვს რესპუბლიკელებს სენატში, კიდევ უფრო ხისტად, ვიდრე ეს იყო ბილ კლინტონის იმპიჩმენტის პროცესში, მაშინ რამდენიმე დღეზე იყო გადანაწილებული ეს მოსმენების პროცესი. აქ იქნება ორი დღის განმავლობაში, დაიწყება დღის პირველ საათზე და თითოეულ დღეზე არის გამოყოფილი 12 საათი. დასრულდება ღამის პირველ საათზე. ეს მოსმენები არ ავალდებულებს და არაძლევს საშუალებას რესპუბლიკელებს, რომ გამოკითხვაზე გამოიძახონ ყოფილი ეროვნული უსაფრთხოების ჩეველი ჯონ ბოლტონი, სახელმწიფო მდივანი მაიკ პომპეო და მოქმედი ადმინისტრაციის ხელმძღვანელი დიკ მალვეინი. რაც რეალურად ძალიან სერიოზულად ბოჭავს რესპუბლიკელები ჩქარობენ, იმიტომ რომ 4 თებერვალს ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტს ექნება ყოველწლიური მიმართვა State of Union, ყოველწლიური მიმართვა, სადაც სენატის და კონგრესის წარმომადგენლების დაესწრებიან, მათ შორის იქნებიან პრეზიდენტობის კანდიდატი სენატორები, რომლებიც ასევე იძულებული იქნებიან, რომ აი ამ მოსმენებზეც ეს ორი დღე ჩართულები იყვნენ. მათთვის პრინციპში სასარგებლოა, იმიტომ რომ კამპანიაში დიდი ხნით მოწყვეტა არც ერთ კანდიდატს არ აწყობს. აიოვაში გამართება სულ ცოტა ხანში პირველი, ესე ვთქვა, წინასწარი არჩევა დემოკრატებს შორის და აქ არის ძალიან სერიოზული მზადება. აქ არ არის ჩართული ამ კონკრეტულ კოკუსში, ანუ წინასწარ ერთგვარ არჩევნებში ყველაზე ძლიერი მატერიალური თვალსაზრისით კანდიდატი მაიკლ ბლუმბერგი, ის სხვა შტატებზე აკეთებს და ცოტა მოგვიანებით უკვე მარტიდან ჩაერთვება, მაგრამ ძალიან ცხარე ბრძოლა მიმდინარეობს ჯო ბაიდენს, ბერნი სანდერსსა და ელიზაბეთ უორენს შორის. მათთან შედარებით ახლოს კიდევ არის ბუთიჯეჟი, ახალგაზრდა კანდიდატი, მაგრამ ეს სამეული არის გამოკვეთილი. საინტერესოა მაიკლ ბლუმბერგის განცხადება, რომ
Кава თუ არა ის დემოკრატების კანდიდატად, ნებისმიერ შემთხვევაში თუ დემოკრატების კანდიდატი იქნება ელიზაბეთ უორენი თუ ბერნი სანდერსი თუ ჯო ბაიდენი, ის აუცილებლად მიმართავს თავის რესურსებს იმისათვის, რომ დაამარცხონ დონალდ ტრამპი. Უნდა აღინიშნოს, რომ დღეის მდგომარეობით ერთობლიობაში რაც აქვს მოზიდული დანარჩენ დემოკრატ კანდიდატებს დაახლოებით იმდენი, ზუსტად იმდენიც არა, მაგრამ ოდნავ ნაკლები უკვე დახარჯული აქვს მაიკ ბლუმბერგს თავის საარჩევნო კამპანიისთვის. Კი, და ამბობენ, რომ კოლოსალური თანხების, ექსპერტები ამბობენ, რომ კოლოსალური თანხების დახარჯვას აპირებს. ისეთ მნიშვნელოვან ღონისძიებაზეც კი, როგორიც არის ამერიკული ფეხბურთის ფინალი, სუპერბოული, იქ ყველა მნიშვნელოვანი დროის წუთის წამის ყიდვას აპირებს თავისი სარეკლამო კამპანიისთვის და ეს თანხები მიმართული იქნება, როგორც მან აღნიშნა, და არ დაზოგავს არც ერთ ცენტს იმისათვის, რომ დაამარცხოს დონალდ ტრამპი. რამდენად გამოუვა ამ ვითარებაში, როდესაც ეკონომიკური მდგომარეობა ამერიკის შეერთებულ შტატებში ძალიან სახარბიელოა ამ კონკრეტული დროის მოცემულობით დონალდ ტრამპისთვის, შესაძლოა ამასთან დაკავშირებით CNN-ი, რომელიც არ წყალობს დონალდ ტრამპს და ასევე დონალდ ტრამპიც არ წყალობს თავის ხრივ CNN-ს, CNN-ის სულ ბოლო კვლევების მიხედვით, ჩატარებული კვლევების მიხედვით, ორ მიმართულებაზე და კონკრეტულად ეკონომიკაზე აქვს პოზიტიური მაჩვენებელი დონალდ ტრამპს. 95% გამოკითხულების დადებითად აფასებს და 51% აფასებს, 56% დადებითად და 51% უარყოფითად. 15%-იანი პოზიტიური, ესე ვთქვათ, უპირატესობა CNN-ის ექსპერტების და ანალიტიკოსების შეფასებით შეიძლება სავსებით საკმარისი აღმოჩნდეს იმისათვის, რომ დონალდ ტრამპმა მეორე არჩევნებში ხელმეორედ გაიმარჯოს საპრეზიდენტო არჩევნებში. მას აქვს ასევე ტერორიზმთან ბრძოლაში პოზიტიური შედარებით ნაკლები, ეს არის 3%-იანი უპირატესობა. დანარჩენში აქვს უარყოფითი შეფასება, ზოგადი შეფასებაც მისი საქმიანობის უარყოფითია, მაგრამ არის თემები, როგორც აღნიშნე, და ამ არჩევნებშიც იქნება ცენტრალური თემა იქნება ეკონომიკა და კიდევ ერთხელ ეკონომიკა, რაშიც ძალიან სერიოზულ უპირატესობას ფლობს ბერნი სანდერსთან, ელიზაბეთ უორენთან, რაც არ უნდა დაპირებებს გამოვიდეს ელიზაბეთ უორენი და რაცაც პოპულისტურად არ უნდა ისაუბროს და არ უნდა დაპირებები ერთია და საქმე მეორე, რომელიც გაკეთებულია, ეს აქციების, ბირჟების მაჩვენებლები ყველა რეკორდებს ხსნის რეალურად და უკვე თვითონ შიგნითაც სერიოზული ხურდება, დაპირისპირება ჰილარი კლინტონმა სულ ცოტა ხნის წინ განაცხადა მაგალითად, რომ ბერნი სანდერს ის მაგალითად არავითარ შემთხვევაში და არც ერთ სიტუაციაში არ დაუჭერს ხარს, იმიტომ რომ ის მას მიიჩნევს უბრალოდ მოლაპარაკე პოპულისტად. საინტერესოა შესაძლოა, რომ დონალდ ტრამპი ლობირებს ბჭყალებში, რა თქმა უნდა, ბერნი სანდერს, ხო, აწყობს კი ნამდვილად, იმიტომ რომ შესაძლოა ითვლის, რომ ბერნი სანდერსის დემოკრატების კანდიდატად გამარჯვების შემთხვევაში მისი გამარჯობა კიდე უფრო მეტად რეალური გახდება. შესაძლოა ეკონომიკაზე აქცენტის გაკეთება. მე მახარებს ისიც, რომ ბოლო კვლევებით NDIC მაგალითად საქართველოსიც ამორჩეულის მნიშვნელოვანია ეკონომიკური პროგრამა პარტიების ამ შემთხვევაში და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ აი ამ ეკონომიკაზე, ეკონომიკურ პროგრამაზე, ამ მიმართულებებზე კეთება აქცენტი. შეიძლება და ამერიკელი ან ევროპელი ამორჩეულისთვის ეს შოულებრივი ამბავი იყოს, მაგრამ ჩვენთვის ეს ამ საკითხის პირველ ადგილზე ყოფნა ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, რაც იყო შედეგები, რაც დაიდო ყოველშემთხვევაში. კი, ახალი სიახლეა ნამდვილად ეს. მეტი მუშაობა მოუწევთ რეალურად. სიახლეა ნამდვილად, დაპირებებს ქართველი ამომრჩეველი უკვე ძალიან სერიოზულად ყურადღებით ადევნებს სვალყურს. ჩემი წარსული ცხოვრების გამოცდილებიდან შემიძლია გითხრა, რომ საუკეთესო პროგრამები იდებოდა, მქონდა
შეჯიბრია ამ მასში პროგრამების პრეზენტაციაში და წარდგენაში, თუმცა საბოლოო ჯამში არჩევნებში ამომრჩეველი სხვა ნიშნით იღებდა გადაწყვეტილებას და ეს არ იყო პროგრამა. იყვნენ კონკრეტული ამომრჩევლები, რომლებიც კითხულობდნენ, ნუ აი სად არის თქვენი პროგრამა და აი ამ კონკრეტულ პუნქტთან დაკავშირებით გვაქვს ეს შენიშნა, რეკომენდაცია და შეკითხვა. რაც უფრო გაიზრდება ასეთი ამომრჩევლების რაოდენობა, მით უფრო გაიზრდება პარტიების მათ შორის ხარისხით იმ პროგრამების ეკონომიკური დაპირებების და რეალობასთან უფრო კი ხახვის ფასი დაიკლებს. შემილია კითხრა. კიდევ ერთი თემა გვაქვს. ბერლინში იყო შეხვედრა ლიბიაზე, ჩვენ წინა რუბრიკაში ვისაუბრეთ მოსკოვში გამართულ შეხვედრაზე, საიდანაც ასე ვთქვათ რაღაც შეთანხმებები იყო ამ შემთხვევაში, მაგრამ ცალხრივი კი ნაწილობრივი იყო, მაშინ შევახსენებ მაყურებელს, რომ ასე ვთქვათ ფელდმარშალ ჰაფტარმა დატოვა მოსკოვი ისე, რომ არ მოაწერა არც არ შეთანხმებას, ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმებას ხელი. ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმება არც ბერლინში არ გაფორმებულა, მაგრამ მნიშვნელოვან შეთანხმებებს მიაღწიეს. ეს შეიძლება ჩაითვალოს გერმანიის დიპლომატიის წარმატება და გამარჯვებად, რომ მთავარ მოთამაშეებს, გარე მოთამაშეებს, ეს არის თურქეთი და რუსეთი, საერთაშორისო ვალდებულება აღებინებს, რომ დამატებით აღარ მოხდეს მათი ინტერვენციის გაზრდა, ანუ მათი სამხედრო ჩართულობის და ჩარევის გაზრდა. ეს არ ნიშნავს კონტინგენტების გაყვანას, ანუ თურქეთის მხრიდან ოფიციალური შეიარაღებული ძალების და რუსეთის მხრიდან ვაგნერის კერძო სამხედრო კომპანიის ბოევიკების 2000-მდე მეომარი ყავს, შევახსენებ ჩვენს მაყურებელს, ლიბიაში. გაერო, ევროკავშირი, საფრანგეთი, იტალია, ეგვიპტე, გაერთიანებული საემიროები, ესენი ყველა მიწეული იყო. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი ასევე ესწრებოდა და გადაიდგა სერიოზული ნაბიჯი. 13 პუნქტიანი შეთანხმება გაფორმდა. ბერლინში იმყოფებოდნენ, მაგრამ ამ შეხვედრას არ დასწრებიან დაპირისპირებული მხარეები, არც ლიბიის ხელისუფლება და არც ტობრუკის, ანუ აჯანყებული ფელდმარშალ ჰაფტარის მხარდამჭერი მეორე ალტერნატიული ხელისუფლება, არაფორმალური, რომელიც აღმოსავლეთ ნაწილს აკონტროლებს. თუმცა ამ ვითარებაში შეიძლება ითქვას, რომ დახურულ კარს მიღმა, ანუ ფარგლებში ამ მათთან შეხვედრები ყოველას ჰქონდა, მოუწია ჰაფტარს უფრო ესე ვთქვა რაღაცა დათმობებზე და უკან დახეული პოზიციიდან, იმიტომ რომ საერთაშორისო წნეხი და ზეწოლა გაიზარდა. მთავარი გზავნილი რაც იყო ამ ბერლინის შეხვედრის იყო ის, რომ საერთაშორისო თანამეგობრობას აღარ სურს მეორე სირიის მიღება. ეს რა თქმა უნდა პირველ რიგში ადამიანურ მსხვერპლთან არის დაკავშირებული, მაგრამ ობიექტურათაც უნდა ვთქვათ, პრაგმატულად ამ შემთხვევაში უნდა სამართლიანად ითქვას, რომ პირველი ეს არის შესაძლო დევნილების კიდევ ახალი და ახალი ნაკადები, რომლებიც ხმელთაშუა ზღვის გადაკვეთით პირველ რიგში რა თქმა უნდა მიაღწევენ იტალიის სანაპიროებს და ნავთობისა და გაზის მარაგები, რომლებიც ესეთი მნიშვნელობის არის განსაკუთრებით ევროპული სახელმწიფოებისთვის, ამასთან დაკავშირებითაც სხვათა შორის უკვე მეორედ ღიად მაშინ სოლეიმანის განადგურებასთან, ლიკვიდაციასთან დაკავშირებით, როცა საპასუხო თავდასხმა იყო ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა, თავის გამოსვლაში ხაზი გაუსვა, რომ ამერიკის შეერთებული შტატები აღარ საჭიროებს ნავთობს და გაზს და მისთვის ყავე მნიშვნელობის და აქტუალობის არ არის ახლო აღმოსავლეთის ნავთობის მარაგები. დავოსში მან ასევე ისაუბრა იმასთან დაკავშირებით, რომ ევროპელ მოკავშირეებს, ევროპელ მეგობრებს და პარტნიორებს შეუძლიათ კონდეთ მათ იმედი და შეიძინონ ამერიკული ესე ვთქვათ სხვადასხვა ტიპის ენერგომატარებლები, ის იქნება თხევადი გაზი თუ ნავთობი თუ სხვა ტიპის ენერგომატარებლები, რომლის ექსპორტში პირველ ადგილზე არის ამერიკის შეერთებული შტატები. შესაბამისად
ამ ხაზ ენერგო ექსპორტში პირველობის დამკვიდრებას ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი ძალიან სერიოზულად ამაგრებს და შევახსენებ ჩვენს მაყურებელს, რომ ჩინეთთან მიღწეული შეთანხმების ერთ-ერთი მთავარი 4-დან ერთი მთავარი თემა არის სწორედ ენერგომატარებლები. ჩინეთი ამერიკის შეერთებული შტატებისგან შეიძენს ათეულობით მილიარდის ენერგომატარებლებს და ენერგომატარებლებთან დაკავშირებულ პროდუქციას, რაც ძალიან სერიოზულად დააზიანებს რუსეთის ფედერაციას და სხვა. კარგად ვაჭრად ამ. კარგად მუშაობს, ნამდვილად ობიექტურად თუნა ერთხელ ახლა ვის მოწონს არ მოწონს ძალიან სკეპტიკოსები და ასე შემდეგ, მაგრამ რეალურად კარგად მუშაობს ამ მეორედ მოსლების თემა აქტუალური და ხუან გუაიდო კი აია თუ ვინმეს მოიაზრებს და შეიძლება ერთ-ერთი ისიც იყოს ხუან გუაიდოს გააქტიურება ხელახლა რესტარტი დაიწყო ისევ თუ შეიძლება ასე ითქვას კოლუმბიაში შეხვდა ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანს მაიკ პომპეოს ეხლა იმყოფება ევროპაში ხვდება ბრიუსელში უმაღლეს წარმომადგენელს ევროკავშირის საგარეო პოლიტიკაში სეპ ბორელს და იქნება დავოსშიც ასევე სადაც გამართავ შეხვედრებს. მაგრამ თავი სიახლე რაც არის რომ მადუროм განაცხადა ვაშინგტონ პოსტს განუცხადა რომ ის მზად არის პირადად და უშუალოდ დონალდ ტრამპთან კავშირისთვის კომუნიკაციისთვის რათა ეს პრობლემა მოგვარდეს. წნეხი სანქციების წნეხი, რა თქმა უნდა, საბოლოო ჯამში მუშაობს. შესაძლოა დონალდ ტრამპის დიპლომატია ამ მიმართულებით ჩინეთთან, რუსეთთან კიდევ უფრო აქტიურად მუშაობს, რომ ეს საკითხი ამერიკის შეერთებული შტატების და ოპოზიციონერი ხუან გუაიდოს სასარგებლოდ გადაწყდეს. გადაჭრით არაფრის თქმა არ შეიძლება დღეის მდგომარეობით, რა თქმა უნდა, მაგრამ მნიშვნელოვანია ის, რომ მადურო, რომელსაც უზურპირებული აქვს რეალურად ხელისუფლება, მადურო მზაობას გამოთქვამს უშუალოდ დონალდ ტრამპთან. ის თავარ დამნაშავეებად სიტუაციის ესკალაციაში მიიჩნევს ყოფილ ეროვნული უსაფრთხოების მრჩეველს ჯონ ბოლტონს და მოქმედ სახელმწიფო მდივანს მაიკ პომპეოს და მისი განცხადებით სწორედ ესენი ქმნიან წინაღობებს და ბარიერებს და მასაც ალბათ იმედი აქვს რომ როგორც ჩრდილოეთ კორეის ლიდერთან რაღაცა ფლირტის და რაღაცა პირადი ურთიერთობის დამყარებაზე გააკეთა აქცენტი დონალდ ტრამპმა, მასაც იმედი აქვს რომ ისიც შეძლებს დონალდ ტრამპთან ურთიერთობების მოწესრიგებას. ტყუილად მე მგონი, ტყუილა აქვს ეს იმედი. ერთადერთი რეალური გამოსავალი ალბათ საბოლოო ჯამში დარჩება ის თუ სამხედროებიც განუდგებიან მას, დარჩება ის, რომ მოელაპარაკოს რომელ ქვეყანაში წავა. არ ვერავინ ვერ იტყვის, როდი შეიძლება მოხდეს, რამდენად რეალისტური შეიძლება იყოს ეს, მაგრამ ამ მიმართულებით მოძრაობა ისევ დაიწყო მოკლედ სოფლიოში. მადლობა, მსოფლიო როგორც ასეც ბუკა პეტიაშვილს ტრადიციულად საინტერესო მიმოხილვისთვის, ანალიზისთვის.